კიდევ ერთხელ მინდა ვუსურვო ჩემ საქართველოს სიმღერა. სიმღერა, უფრო გულიდან ამოსული სიმღერა, ქართული სიმღერა, რაც არის ჩვენი სახე. სისადავით სავსე, სიყვარულით სავსე, მელოდიებით სავსე სიმღერა და არა მიმბაძველობა. არავითარ შემთხვევაში კოპირება, არავითარ შემთხვევაში მიმბაძველობა. რა გჭირს თუ რა შაულის პატრონის არ იყოს, აი სხვისი მისაბაძი, როდესაც ჩვენ გვაქვს ჩვენი მართლა გენიალური კულტურა. ქართული სიმღერა თავისი მრავალხმიანობით, იმიტომ რომ ეს მრავალხმიანობაც ეს ისე ყვილად არმოსულა, შეხმატკბილება ჩვენი მოგონილია ეს სიტყვა და ქართველი კაცი, როდესაც ერთი ხმა იწებდა მეორეს მიუსადაგებდა და მერე უკვე ამ ორივეს მესამე ხმა ითხოვდა, ორივე მესამე ხმას ითხოვდა, ეს ყვილად არმოსულა ზუსტად იმიტომ, რომ ეს იყო სიყვარულით სავსე გაჯერებული, ეს იყო მეგობრობით გაჯერებული, ეს იყო იმ დიდი, ძალიან დიდი სურვილით გაჯერებული, ყოფილიყვნენ ერთად და მძლავრად. აი ეს მინდა ვისურვო და ყველას, ყველას გითხრათ, რომ ნუ დავივიწყებთ, რომ გვაქვს ძალიან ლამაზი სიტყვა, ეს ჩვენი მოგონილი არ არის, მაგრამ ქართულად ასე ჟღერს, მე თქვენ ძალიან მიყვარხართ.